Tvahans, Dasrulda, Anzorel Khomashvili, Sakhelobis, Sakartvelos, Khalkhuri Simgheris, Ansambl Martves, Mogzaurova, Italiaši. Magram, Tavaria, is Mizezi, Ratomat, Shedga, Mogzaurova, Neapolši. Es Klub Napolis, Gamurcheuli, Pechburtelis, Chventuis, Khoelastuis, Sakhareli, Khuichakvarats, Khelias, Gulshematkivroba, Gahdat, da Martves, Eurema, Kidev, Erthel, Armoacines, Khuichakvarats, Khelias, Tanetat, Sakartvelos, Zalia, Mishnelovania, Khoelaze, Maglag, Martves, Erovnuli, Droš, da ხალხური სიმღერა გააჟღერეს. Ანსამბლმა 45 წლის განმავლობაში საქართველოს დროშის ფრიალით მოიარა მსოფლიოს დიდი სცენები, ახლა კი ამ სცენას შეემატა ქალაქ ნეაპოლში, დიეგო არმანდო მარადონას სახელობის სტადიონით. Ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან მიშო ჯავახიშვილი, მართვეს სამხატვრო ხელმძღვანელი და ვალერი ქუტიძე, მართვეს ლოტბარი. Მოგესალმებით, მეგობრებო, მოგესალმებით, ბავშვებო. Დიდი მადლობა იმისთვის, რაც გააკეთეთ. Მრავალჟამიერი, ნუ ეს არის აპოგეა ქართული სიმღერის დამეთანხმებით, ალბათ პროფესიონალებით. Ჩვენ კიდევ გვაქვს თქვენთვის სურპრიზი, მაგრამ მოდით დავიწყოთ აი თქვენი ვოიაჟის შესახებ მოგვიყევით ჯერ, იმიტომ რომ ამას კიდე სხვა დატვირთვა ჰქონდა. Dedi magua, moțoristuis, priulși, ჩვენთვის ახლა robot, magurebeli, ucurebs, da, ucurebeli, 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 ფაქტიურად სტარტი, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ ფაქტიურად დაიწყო. Არც თუ ისე ცუდი. კი ბატონო, ესეც ფაქტიურად არის ჩვენი აი ამ საიუბილეო წლის ერთ-ერთი ესეთი პატარა ნაწილი, რომელიც მინდა რომ ჩვენი ბიჭები კიდევ უფრო გავახმაროთ და მართვეს სახელი კიდევ უფრო ავიდეს იქ, სადაც მისი ადგილი არის ამ შემთხვევაში. ეს ბურთი არის აქ იმიტომ, რომ ჩვენ მოხვდით იუვენტუსი ნაპოლის თამაშზე. Განგზავრება იყო ძალიან ისეთი სპონტანური, არაფერი განსაკუთრებული, ბოლოდ ვისხედით და მე და ვალერი საუბრობთ, რა შეიძლება გავიკეთებინა ახალი წლის პერიოდში. Ვალერი თქვა, რომ აი თამაშია და ხომ არ Google-შემატკივრ. Ну, ურთულესი ამბავი ახლა მოგესმინდოსენებათ. თბილისში წევრი ყავს ანსამ. ანსამში არის დაახლოებით 65 წევრი, კი ბატონო. Da, წარმოიდგინეთ, ახლა თბილისში როცა თამაშია, სტადიონზე შესვლა რთულია ხოლმე ბილეთების ხრით. Ურთულესი, ურთულესი დასაგეგმი იყო ეს ყველაფერი. Თან ძამცირე დროის მომენტში. Დიახ, აი თვითონაც არ იყო. Და რახენით? Როგორ მოა? Თან წარმოიდგინეთ, ახლა ბიჭები იდგნენ ჩოხებით. Აი ზუსტად ასე, როგორც ხანჯლების გარეშე, იმიტომ რომ ხანჯლით ფიზიკურად იქ ვერ შევალთ. Ხანჯლების გარეშე ჩოხებით სრული შემადგენლობა დადგა მარადონას სახელობის სტადიონზე. Მაგრამ სანამ ჩვენ შევიდოდით სტადიონზე, აი ეს კიდე ცალკე ისტორიაა, იმიტომ რომ როგორც კი საქართველოს დროშა გამოჩნდა სტადიონის მიმდებარედ. დიდი დროშა, დიდი დროშა და დროშები. ბევრი დროშა. ეს ხალხი საქართველოს დროშას ეფერებოდა და კოცნი და ანუ ყველა მიცის იტალია. როგორც კი ქუჩებში გადიხართ ჩვენს რომ გავდიოდით, მარადონას და კვარაცხელიას ფოტოებია ყველგან გამოსახული. აი კადრებიც გადის და ემოცია, რომელიც შემდეგ სტადიონზე იყო, ნუ მოგეხსენებათ რა მხევა სიყვარული და ასე ვთქვათ დაფასება, როცა მთელი სტადიონი შენი ქვეყნის ერთ-ერთ გამორჩეულ წარმომადგენელს ხუჩა კვარაცხელიას სახელს ამბობს და იქვე ჩვენ ვართ ყველანი ჩოხებში გამოწყობილები და ღერით მრავალჟამიერს იტალიურს იმ ყველაფერს აბსოლუტურად. Ეს ემოცია ბავშვებს არასდროს არ დაავიწყდებათ, არც თქვენ ალბათ. ემოცია ბავშვებს კი არ დაავიწყდება, ანუ ლაპარაკობდი ხა ერთ-ერთ ფეხბურთელთან და ყვებოდა ის, რაც კვარაცხელიამ გააკეთა. Ანუ მარტო ჯერ ბავშვებს ხო შეაყვარა თავიდან და რამდენი თაობა ეხა გაიზრდება და იქნება მოტივირებული, იმიტომ კვარაცხელია იმითაა გამორჩეული, რომ ცნობილია თავისი დისციპლინის სიყვარულით და იდეალური დისციპლინა აქვს და შრომის მოყვარეობით. ანუ ესეთი შრომის მოყვარე ბიჭის ფეხბურთელი, აი ცალსახაც არ დავასახელებ, მაგრამ პროფესიონალებს ველაპარაკე რა ამ თემაზე, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერ სპორტში და პროფესიაში, თუმცა კვარა კიდევ გამოირჩევა მის ირგვლივ, რომ დილას, ანუ არ ტოვებს ბაზას. ინტერვიუზეც არ გამოდის, არასოდეს არ გამოდის. ყოველ დღე ბავშვებსაც შეგვეყვარა ჩემი ოცნება მოხვედრა და სანამ ვალერი მოგვიყვება ჩვენ ბურთის აქ მოხვედრის ისტორია, ზუსტად ეს არის, რომ
ჩვენ ვერც ერთი მომენტი ვერ ჩავიგდეთ ხელში იმისთვის, რომ კონკრეტულად კვარაცხელიასთან მქონდა მანამდე ვთქვათ შეხვედრა. ის არის სრულად სამუშაო რეჟიმში, ის არის ფაზაზე, არანაირი კონტაქტი მასთან არ ხდება, ვერ ხდება. Da, შემდეგებს უნდა უზარმაზარი შემდეგ. Მანამდე Coara, ce înțeam, tribuna asta nouă, dar mai ca tu găsuri, stau și atro, is mai ca ceva martvesta, istoriul. Ansamblist. Ce muzeu și dau câte bit magram. Tu găsuri pe rul time și ertit nolze, coara am dat, ca ar să odna oasta. Am burt mai, ihtuna, ihtuna, da. Esi smurt, esi smurt, mogueți. Ești smurtie, osim în mamit ca ita na goli, pe rul goli. Da, coara, tu găsuri. Mete, coara, smurt. Ihtuna, ce înțeam, movi, da magram. Am putut să se asigure că oțida, da, am dus Mișo, zurgit, că pașe absurd, suge, da, da, Mișo, burti, burti, tot. Adria, asta ți-mi amintesc, pașe absurd, da, da, Mișo, uțfat, motivul, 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 Mes Valerin Pichema, mi-vețit, va ciuke. Ce ai sacat? Am droșis coțna, ce ahuteva. Hai, mi-am dat roșia, dar ca grzele bule, ca conflict. Dar nu e Iki, cu isefi, martla, ana sa arva mete, cu prolut, Zalien David Zabet, mi to morom. Portar gata, mi-am scurit. Ica mereu m-am hotari, o ratka, unda dat gevodnen, Da, burtis gulisus, masa și izlea, nu stai repor, asta e italian. Ai ca pot un ahet cu arasta, dar barem, șehoedra, aveți mogu să vedeți rogoșia. Șehoedra, e o zalian rtuli. Da, ce întuisi se tisaneriu, da, emoții uri, mi-am rom, șehoedra, ahteba, im si se șiri, o sape urtele, bi camodian, stebian, concretul, autobus. Autobus și da, midian. Sari sam de nimic, am ieni șehoedra. Și în condai se tisaneriu, ta va zvedea, madluba mi de utra. Am făcut și saiocosta, sa consulosita Italia și rămâne biciuin dagoihmanerul, mai am denumit amieni și hodra muhtari, oda pilda pilda aseti, ce mă tava zebarom, ce mă dihart, hot, hot, hi, adamiani, ori hilmțuanelda, ori ansamblist zeuri. Ce în ratkma unda, ori adamians, ansambli, dar era visul ergamul optic, se rușe, glupana. Am uitat un tweet rom, an sruli șemat genoba, an holut ce în șeualta, patara misal nebas, mimortvas, ceau țărdit. Rați așe izliba, tunța, ați cartul meu am pământ, mai scăci la da, ce în spatele mi s-a învățat, mi-am mărtu, am hardat ce era, madluba asta, cu martuis mi-mart, cam uitanet, da, mine madluba utra, martla, huicias, mi-am rom, aseti șrom, aseti tauda de ba, are o ela perși, gadam de vida, samagari, tot ce în biceviț, martla, tremli, irodne. Aușebi, tânărul, dar o să trebuie bine mostiu, dar am să-i harubesc. Cu un cuvânt să cheli, stuiște să gădat cuvânt, stuiște să lii în cărge. Kilo, ce aud că ide vert halor, musta hotit le siu. Miles, regard cuvânti, că e bine bine de ide o gălă de bine, ce anstă de bine, stuiște urat. Da, bata ra surprizit, că cuvânt așa e gusrulept. Ahla, ce anșe, gusrulept. Neapolitanul Singreras, se sari salient snobili, funiculi. Romul Sac ansamblu și Esruleps,
Da, tan ძალიან გვიყვარს. Იქ როგორც კი თამაში დასრულდა, პირველი რაც გაჟღერდა, იყო ეს სიმღერა. Თქვენი მღერით ამ შემთხვევაში ჩანაწერი და ახლა ჩვენ შეგვასრულებთ.